არ იყიდება ეს ხალხი არ გაიყიდება იმის გამო რომ საშვილიშვილო ბუნებრივი რესურსი საშვილიშვილო და ისტორიულად გადავცეთ სხვას ამას არც ერთი არ დაეთანხმება არც გზის გამო და არც ჰაერის გამო და არაფრის გამო დღეს ისევ აქტუალურია ეს თემა და ისე უნდათ შემოსვლა და რა ვიცი ხან ერთ ცალცალკე ესე ხან ვის ხან ვის ხან ვის ესე გვაპარებენ რომ მოგვეცით წყალი და რაღაცას ჩვენც რაღაცას გაგიკეთებ თითქოს და თავიანთი ჯიბიდანო გაგვიკეთო რაღაც გაკეთე და არა ბიუჯეტიდან და ეს ბიუჯეტი ისე წავიდა დღევანდელ დღეს უკვე საკუთარი ქონება გონია და არა ხალხის ერთი ინფორმაცია ჩემამდე და ჩვენამდე რაცაა მოსული რამოდენიმე ინიციატორ ახალგაზრდას თუ ანჟიჟესულს ესაუბრებიან ცალცალკე ეს მუნიციპალიტეტში ეს ქალაქის მერია ნუ ადგილია თუ ვინცაა მოვიდა ექობამდე ეს შავი გზებით რა ხქვია რომ ესაუბრებიან რომ მოდი ამ წყალზე მოურიგდეთ ეს წყალი აი ვაჭრობა მიდის რა მათა რომ თქვენ გაჩუმდით წამოვიყვან ჩვენ და სამაგიეროდ რაღაცას გაგიკეთებთ მერეში ხვდებით ხო ეს არ არის ერთი ადამიანის გასაწყვეტი და ორი ადამიანი სამჯერ ოფიციალ კრება გადაიდო თავიანთი დაბუზნებული კრება აღარ ამოვიდნენ იმის გამო რომ იწოდე რომ ისევ წინააღმდეგობას დააწყდებოდნენ 60 არა მაგრამ 40% მაინც აუგზოდ დარჩენილი რომლის პროექტით შარშა უნდა დაწყებულიყო გამოყოფილი თანხები წელსაც არ დაწყილა დაიწყო ვითომ დაიწყეს და დაგვანაგეს და იმის გამო მოვიდა ინფორმაციები რაიონიდან რომ სულ არ გაგვატან წყალს არ გაგიკეთებთ არაფერს მართლაც არაფერი არ კეთდება დღევანდელ პედაბერ გეუბნებიან გაგვატანეთ წყალი, მოგვეცით წყალი და გავაკეთეთ რაღაცას გაგიკეთეთ სამაგიეროდ. ჩვენ ერთადერთი ურალის ხეობა, რითაც ამ თელ რაიონში ცნობილი და საქართველოში მესამე ხეობაა სიგძი და უსუფთავესი. უფრთხილდებით ძალიან კარგად იცის რაიონმა როგორ ჩვენ ხეობას დაწყებული ტყიდანგინან თუ რა ესეთი ხეობა არსად არის. ჩვენ არ აქონია პრობლემა. აქედან გავიდა სასმელი წყალი მთელი რაიონი ახალციხის ურალის წყალს მარაგდება, მაგრამ სასმელი წყალია და აუცილებლობაა. ხო და ახლა სარწყავი წყალის აუცილებლობა აქედან არა ამხელამ კვარი მოდის და სოფელ რუსთავიდან დაარყა და წაიყვანო. კვარს არაფერი არ შეეტყობა და ეს ხეობა უნდა გაშლეს, ხო? ე ვიცი რომ მთელი სოფელია წინააღმდეგი. იყო კრებები ჩაატარეს და მთელი სოფელი წინააღმდეგი. ხელმოწერებიც იყო მირზა. და პლიუს ერთ-ერთი მე ვიქნები მაგის წინააღმდეგი რომ ეგ წყალი არ წაიყო. თელება სოფელვან ახალგაზრდა დავჯექით ვისაუბრეთ რომ გადავალ და არ მცნთ იმის საშუალებას რომ ეგ მდინარე შეუშვა და დაიწყო. დეპუტატს მე პირადად ვარ ნასაუბრალი, ვისაუბრე. მეთქი არ მოხდება ეგ. ეს მდინარე ვიყენებ ჩვენ ზოგ სარწყავად ვიყენებ ზოგ ჩავდივართ გრილდება ადამიანი, ხალხი შემოდის, ქალაქიდან მთელი ახალციხე ურავლის ხეობაში შემოდის და ჩადის ხალხი მდინარეზე და გრილდება ხალხი ზაფხულობით და ეგეც რო წაიყვანონ და დაშრეს ურავლში ჩვენ რაღა გვინდა ბაში. ეგ არის ჩვენი სიმდიდრე. ტყე ჩვენ აღარ გვაქვს ტყეში, ჩვენ აღარ გვიშვებენ მდინარეში, ჩვენ აღარ გვექნება და რაღა გვინდა ურავლი ბაში. დავდგებით და წავალთ. მე მაგალითად დღეს ხარ შეიძლება ხვალ არ ვიყო, მაგრამ მე თავს დავდებ რომ ეს მდინარე აქედან ამოდის. ასეთია მთელი მოსახლეობის აზრი. ისწრებია რაც მუშაობს მაგინაზე და ეხლა არის ადიდებული მდინარე და შეგონია რამე მოდის ნორმალური კიდევ ამ იმაზე მდინარეზე არ არის სიმხელა წყალი რომ ეს ურაველსაც ეყოს და სხვა და წყალი როცა ნაკლები შემოვა მე რო დეზინფექციას გავაკეთებ ის ვერ მეორე საკალმახეზე მივა ჩემი გაკეთებული დეზინფექცია იმის თევს თუ დაავადებულია იმისას დაავადებს როცა წყლის დებეტი აღარ იქნება წყლის ტემპერატურა აგვისტოში იწევს 22 გრადუსზე მე 22 ამხელა თანხები მაქვს ჩახარჯული ამხელა მეურნეობა 22 გრადუსზე მთლიანით თევზი უნდა დავხოს როცა წყლის დებეტი აღარ აქვს ხო წყალი ცნება იმათმა უნდა ისარგებლონ იმით და ჩვენ უნდა გავგავუქნონ საერთოდ 16-17 საკალმახე მეურნეობა ხო ეს არც ერთ ვარიანტში არ გვაწყობს არა წყლის დებეტი კლიმატი იცვლება ყოველ წელიწადს, წყალი აკლდება ეს მდინარე მოდიოდა აქ კალმახი იყო აგერ ხელეში. დღესდღეობით ხელებს ვეღარ დავიღოთ, ხო? უკვე კლიმატი ჩრება. არის სხვა ალტერნატივები, სხვა საშუალებები არის რაიონში. ამ ხელა მილიონების დახარჯვას ისე ვისი აქვს წყალსაკაში ადგილი ეგერ ოხერის ეკლესიას რო უძახით. მამ ერთი თვე ჭირდებათ წყალი, ერთი თვე და დაჭირდეთ 100,000 მანეთი. როცა რო 200 მილიონი უნდა დახარჯონ და 200 წელი ეყობათ ის დენის ფულად. სახელმწიფოში შემოდის, რომ იძახიან აი ამდენი დახა 12%, 12 ნიშნა ის არისო. ის 2 ნიშნა ციფრი ავიდა უკვე იმაზე. მილიარდები, ხო? და ერთი თვე ჭირდება სარწყავად. მითუმეტეს, არც ისეთი სარწყავი არაფერი ტერიტორიები არა. 12 თვე რა თუნდაც 700 დიამეტრიანი ტრუბის წყალი ეს სოფელი ჩამოგვასახლეს აქ, იმიტომ რომ აქ სოფელი უნდა ყოფილიყო.
ხო? აქ თუ უნდა გადავსახდეთ ისე ვაქედან, რაღაცა ჩამოგვასახდეს. წყალით ვარიყო და ნაკრძალად გამოასხადეს, კურორტად გამოასხადეს. წყალით ვარიყო და ხე თუ არიყო, ის თუ არიყო, რა გვინდა? რამოილი ცენტრში არ ზღობი, არ წყორი, არ ყველაფერი, არავით არის სილამაზეს, არავით არის ინფრასტრუქტურა საქარაკეთენი, არა. სად იხარჯება, სად მიდის, ვის მიდის და ერთი წყალი აქვს ახლა. კარგი, ხვალ გამოჩნდა კიდე ახალი მოთხოვნა, ვიღაცას უნდა კიდე წყალი. ზეგ ახალი 200-იანი არ ეყო ახალ ციხეს, 400-იანი წაიყვანეს კი ბატონო, წაიყვანეს სასმელი წყალია. ხვალ წყორზე გამოჩნდა, ახალშენი გამოჩნდა, წაიყვანეს 100-იანი ტრუბა მომიწვიტეს წყალი. ეგრე ხო ხوار არის გასულ არსებობს სხვა ალტერნატივები, გააკეთონ დრენაჟები, გააკეთონ ფილტრები, სუბტაცკლებია მკრები და გაფილტრონ და როგორ შევსოფლიო წყალს.